გამოიკეთა შემთხვევები, როდესაც პოლიციელები სექს მუშაკქალებს დაცვის სანაცვლოდ თხოვდნენ უფასოდ გაეწიათ მათთვის სექსუალური მომსახურება. ეს ერთ-ერთი იმ ფაქტაგანია, რომელიც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ ჩატარებულმა კვლევამ გამოავლინა. კიდევ რა ტიპის შემთხვევებთან გვაქვს საქმე საქართველოს სექს მუშაკებთან? საიას იურისტი თათიამ ჭედლისვილი გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენთან ერთად არის უკვე და შემოგვიერთა და ისაუბრებს. თათიას აღარ მშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ჩვენ შეგვიძლია უკვე დავიწყოთ საუბარი და კვლევაზე უფრო ცლად ვისაუბროთ და პირველ კითხვას დაგისვამთ. რა თქმა უნდა, დასაწყისში ჩვენ მაყურებელს გავაცანეთ ერთ-ერთი ამონარიდი კვლევიდან და სანამ უშუალოდ დეტალებს უფრო კონკრეტულად მიმოვიხილავთ, საინტერესოა თემის თავისებურებიდან და სირთულიდან გამომდინარე, ვთქვათ, რა მეთოდით და რომელ რეგიონებში ჩატარდა კონკრეტული კვლევა, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ. დორე, ზოგადად საქართველოში ეს პრობლემა ალბათ ყველგან არის. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში სანამ უშუალოდ კვლევაზე გადავიდა და ორი ასეთ თქვით მინდა შევარო იმ პროექტს, რომელიც ფარგლებშიც ეს კვლევა მოწოდდა. პროექტის სახელწოდება მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის გაზრდა მარგინალიზებული ქალებისთვის, მარგინალიზებულ ქალებში როგორც მოვა წარმოდამოკიდებული ქალები და სექს მუშაკი ქალები. და პროექტი ხორციელდებოდა საიას მიერ ორ სათემო ორგანიზაციასთან ერთად. თანადგომა, რომელიც ფოკუსირებულია სექს მუშაკებზე და აკესო, რომელიც ფოკუსირებულია წარმოდამოკიდებულ ქალებზე, ეს ყველაფერი ხორციელდებოდა OSCF-ის ფინანსური მხარდაჭერით და აღნიშნული კვლევაც სწორედ ამ პროექტის ფარგლებში მოხდა. რაც შეეხება უშუალოდ კვლევას, კვლევა არ ეხება მხოლოდ თბილისს, კვლევა ეკონომა ფოკუს ჯგუფებს, რომელიც განხორციელდა საქართველოს ხუთ ქალაქში, ეს არის თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, ზუგდიდი და თელავი. როგორც უკვე აღნიშნეთ და სწორედ ბრძანეთ, ეს არ არის მხოლოდ ერთი რეგიონის პრობლემა, ეს პრობლემა არის გლობალური და იგივე ბათუმში არანაკლები შემთხვევები არსებობს სექს მუშაკების მიმართ განხორციელებული ძალადობისა, იგივე კლიენტების მხრიდან თუ პოლიციელების მხრიდან და ამიტომ მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ კვლევას პოლიციის აუზე აუცილებლად შემდეგში ვისაუბრებთ. საინტერესოა, მოდი ჯერ კვლევის შესახებაც უფრო დეტალურად ვისაუბროთ, რამდენად რთული იყო პროცესუალურად ამ ადამიანებთან მუშაობა, სექს მუშაკებთან მუშაობა, რამდენად მარტივი იყო მათი დათანხმება თუნდაც კომუნიკაციაზე, იმიტომ რომ ვიცით, რომ საკმაოდ დახურული საქმიანობაა, საკმაოდ დახურულია მათი საქმიანობის არეალი და ამ შემთხვევაში რამდენად ადვილად დაითანხმეთ ეს ადამიანები კომუნიკაციაზე. ამ თემთან კომუნიკაცია ნამდვილად არ იყო ადვილი, განსაკუთრებით იმ რეალობაში, როცა თავდაპირველად თემის წევრებისთვის, ანუ სექს მუშაკებისთვის იურისტები, იგივე საიას იურისტები იგივდებოდნენ პოლიციელებთან და მათ არანაირი სურვილი არ ჰქონდათ ჩვენთან კომუნიკაციის. თუმცა, როგორც ამათ აღნიშნე, ჩვენ პროექტში თანამშრომლობთ სათემო ორგანიზაციასთან, თანადგომასთან, რომელთა სექს მუშაკების უშუალო ჩართულობი და მონაწილეობით დაიგეგმა ეს პროგრამები და განხორციელდა. ამიტომ ამ კუთხით სექს მუშაკების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი და შეიძლება ითქვას გადამწყვეტიც კი იყო, რომ გავწულიყავით სექს მუშაკებს და ქონდა და მათი ნდობა. დიახ, თათი, საინტერესოა, უშუალოდ კვლევაზეც გადავიდეთ. კვლევის მთავარი მიზანი რა იყო და მოიცავდა თუ არა კვლევა მაგალითად სექს მუშაკების ლიცენზირების, მუშაკობის ლიცენზირების ან ლეგალიზების საკითხებს, ან კონკრეტულად რა სწავლობდით, ან ძირითადი დაკურვების აქცენტები რა იყო თქვენი კვლევის მიმდინარეობისას? კი ბატონო, ანუ კვლევა ეყრდნობოდა ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სტანდარტებს და ანალიზებდა საქართველოს კანონმდებლობას და არსებულ სასამართლო პრაქტიკას. კვლევაში გამოკვეთილია და ჩაშლილია ის ძალადობის ფორმები, რომელიც ხორციელდება სექს მუშაკების მიმართ. კვლევაში ასევე თავებად არის გამოყოფილი ეს სუბიექტები და აქტორები, ვინც ახორციელებენ ძალადობას, ფენებიან ეს კლიენტები და ფორმის ძალადობასთან გვაქვს საქმე. ყველაში და კვლევა არ საუბრობს იმ ფორმებზე, ანუ რა უნდა ავირჩიოთ, პენალიზების მოდელი, ლეგალიზების მოდელი თუ რაიმე სხვა, თუმცა ფოკუს ჯგუფებში ამაზე იყო საუბარი უბრალოდ ბენეფიციარებთან და ამ ფორმებსაც დავეხრდნენ. დიახ, მათი დამოკიდებულებაც საინტერესოა, მაგრამ საინტერესოა ზოგადად რო ვისაუბროთ სექს მუშაკობის სამართლებრივ ასპექტზე, რა მოცულობის წინაშე დგას ზოგადად აღნიშნული მომსახურება, მომსახურების ორივე მხარე, სექს მუშაკი და მოსარგებლე მხარე, ალბათ ესეც საინტერესოა ზოგადად, იმიტომ რომ ვიცით, რომ საკმაოდ კიდე ერთხელ ვამბობ, ეს არის ძალიან დახურული იატაკქვეშეთ მომსახურება, შესაბამისად ალბათ უფრო საინტერესოა მათი სამართლებრივი მხარეც რომ მიმოვიხილოთ. დიახ, სამართლებრივი მხარე მდგომარეობს შემდეგში. დღესდღეობით პროსტიტუცია ან კრიმინალიზებული არ არის ჩვენ კანონებში, ეს ნიშნავს იმას, რომ სექს მუშაკი, რომელიც ახორციელებს აღნიშნულ საქმიანობას, სისხლის სამართლებრივი წესით არ ისჯება, თუმცა არც ლეგალიზებით მოდელი არ გვაქვს არჩეული.
არც რეგულირებული არ არის სახელმწიფოს მიერ. დღესდღეობით ჩვენი კანონმდებლობით პენალიზებული აღნიშნული საქმიანობა ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსის 152-1 გამოხლია ამ ასახელებს იმას, რომ პროსტიტუცია ანუ ეს ქმედება არის ჯარიმით დასჯადი და იშვება დაახლოებით 4 ლარის ოდენობით. Თუმცა პრაქტიკაში იშვიათად თუ შეხვდებით ეს ბენეფიციარს, ეს სექს მუშაკს, რომელიც დაუჯარიმებია შესაბამის უწყებას 20 ლარის, როგორც წესი ასტრონომიულ თანხებთან გვაქვს ხოლმე შემთხვევა და ეს. ძირითადად რა დარგოებით აჯარიმებენ ხოლმე პროსტიტუციაში ჩართულ ადამიანებს. ანგილის გადაცემისთვისაც ხშირი. ძირითადად ვიცით, რომ ადამიანებს ანუ რეიდი ხდება, ესე გეწოდებული შემოვლა ღამით, რაც ხდება ადამიანების დაკავება, ვინც ადგილს გადაცემს და პლუს ამას იმ ადამიანების პოლიციაში გადაყვანა, ვინც ამ ადგილზე მუშაობს. საინტერესო, რა კუთხით თქვენ ამბობთ, რომ 20 ლარით არ აჯარიმებენ და არის კოლოსალური თანხები? საინტერესო, აი კონკრეტულად რა არის ის სამართალდამცავი, რომელსაც მათ ედავება თუნდაც სამართალდამცავი ორგანოები? ბოლო წლებში რეიდების ნაცვლად და უშუალოდ პროსტიტუციის მსახურების გადაცემის ნაცვლად გახშირდა სხვა ტიპის მუხლი სექსმუშაკების დაჯარიმება. ეს მუხლი ეგრეთ წოდებული პოლიციის მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობასაც სახელით ჩვენებული არის პოლიციის კანონის კანონიერი მოთხოვნისადმი წინააღმდეგობის გაწევა, რომელიც უფრო მეტია თანხობრივად, ვიდრე ეს არის 20 ლარი დახშირ შემთხვევაში. პრაქტიკაში აჯარიმებენ ხოლმე სექსმუშაკებს 400-500 ლარის ოდენობით, თუმცა ამ შემთხვევაშიც მათი დასაბუთება არის ის, რომ ეს ადამიანი სექსმუშაკებში გაიმარჯვებს, სადაც სხვა სექსმუშაკებით განან და მხოლოდ ეს ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე საკმარისი, რომ ეს ადამიანი დააჯარიმა. თათია, ჩვენ გადაცემა დავიწყეთ აი ამ ფრაზით, გამოიკვეთა შემთხვევები, როდესაც პოლიციელები როდესაც პოლიციელები სექსმუშაკალებს დაცვის სანაცვლოდ თხოვენ უფასოდ გაეწიათ მათთვის სექსუალური მომსახურება და ასევე თქვენ ბრძანეთ მუხლი, რომელსაც რიგ შემთხვევაში აჯარიმებენ 400-დან 500 ლარის ფარგლებში. საინტერესოა აი ამ ვითარებაში ერთი მხრივ, როგორც ჩვენ თქვით, თავად მუშა სექსმუშაკები მეორე მომსახურების მოსარგებლე არსებობს, მესამე მხარი ამ შემთხვევაში საუბრობთ სამართალდამცავებზე. აი ამ კუთხით რა შეიძლება ითქვას მათ შესახებ? არიან თუ არა ისინი მოწოდების სიმაღლეზე, როდესაც თქვათ საუბარი გვაქვს სექსმუშაკების უფლებების დაცვაზე, ამ შემთხვევაში როგორც მოქალაქეების უფლებების დაცვაზე, რა თქმა უნდა? კი ბატონო, ანუ ასეთი სამკუთხედი რომ წარმოვიდგინოთ, ერთხარ ეს არის სექსმუშაკი, ჩვენი დღევანდელი მოცემულობით ისჯება მხოლოდ სექსმუშაკი ჯარიმით, არ ისჯება ამ მომსახურების მყიდველი კლიენტი. ამ შემთხვევაში პირველში ვისაუბრებ კლიენტების მხრიდან მომდინარე ძალადობაზე და მე ამაზე რეაგირებს სამართალდამცავი ორგანოები. ძალადობა არის ორმხრივი, არის კლიენტის მხრიდან და როგორც აღმოჩნდა არის პოლიციის მხრიდან სამწუხაროდ. კლიენტების მხრიდან მომდინარე ძალადობაზე ეს ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე შანტაჟი და იძულება უფასოდ კაცობრივ მომსახურებას და როგორც წესი კლიენტები ემუქრებიან ხოლმე სექსმუშაკებს და იძულებენ უფასოდ კაცობრივ მომსახურებას, ემუქრებიან რომ გაასაჯაროებენ მათ ინფორმაციას, მაგრამ რომ ისინი არიან სექსმუშაკები, პირობითად გადაუყვებენ ფოტოს ავტორთან სოციალურ ქსელში ან დაეგზავნებენ ეს ფოტოები მათი ოჯახის წევრებს. როგორც ცნობად დღესდღეობით სექსმუშაოში ჩართული ქალების უმრავლესობა სამუშაოში ერთვება ეკონომიკური მიზეზების გამო და ხშირ შემთხვევაში მათ მოუჯახის წევრებმა არ ციციან ამ ფაქტის შესახებ. ამიტომ მათთვის აქვს საციცოცხლო მნიშვნელობა იმ ფაქტს, რომ ეს ინფორმაცია არ გასაჯაროვდეს და მათ მოუჯახის წევრებმა და სოციუმმა არ გაიგოს იმის შესახებ, რომ ისინი. რა გადავიდეთ პოლიციის ქმედებებზე, რომელზეც დაიწყეს საუბარი? მუშაკები არ მიმართავენ ხოლმე პოლიციელებს ამგვარ შემთხვევაშიც, არც იმ შემთხვევაში მიმართავენ, როდესაც პირობთ საზოგადოების სხვა წევრების და არაკლიენტების მხრიდან აქვთ მათ ძალადობის ფაქტები. არ მიმართავენ, იმიტომ რომ არ აქვს ნდობა პოლიციელების მიმართ და პოლიციელები არ დგანან მოწოდების სიმაღლეზე, როგორც თქვენ აღნიშნეთ. რატომ? პირველში, იმიტომ რომ კანონმდებლობა არის ხარვეზიანი და ეშინიათ, რომ თავდარ გახცენ ჯარიმის მსხვერპლნი, იმ ჯარიმის, რომელიც ეღან აღინიშნა არა თუ იმოცილ არის არამედროდ მეტის და ამავდროულად თავად პოლიციელები გვევლინებიან ხოლმე კანონდარღვევის როლში, ანუ ადამიანებს იყვნენ სამართალდამ არიან კარგი. რა შემოგვა ეს კანონმდებლობა? პირველ რიგში და ყველაზე მწვავე პრობლემა რაც არის, არის ის, რომ თავად პოლიციის თანამშრომლები, თავად პოლიციელები სთხოვენ სექსმუშაკებს უფასო კაცობრიობის მომსახურებას და წინააღმდეგ შემთხვევაში ემუქრებიან, რომ არ მოგცემენ. ხაი, ახსენეთ სიტყვა ემუქრებიან და ახსენეთ ის, რომ კანონმდებლობაც ხარვეზიანია შესაბამისად. საინტერესოა, გარდა იმისა, რომ ხედავთ მსგავს ტიპის დამოკიდებულებას, თქვენი აზრით რამგანა პირობა ხომ არა არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ის, რომ საზოგადოების უმრავლესობა
ნეგატიურად არის განწყობილი სექს მუშაკების მიმართ და მათი სამსახურის მიმართ და შესაბამისად ხომ არ არის ეს პოლიციისათვის ლეგიტიმაციის წყარო შესაბამისად საზოგადოების მსგავსი ტიპის დამოკიდებულება როდესაც ისინი ზოგ შემთხვევაში მათ ძალიან დამამცირებლათაც მოიხსენიებს და ასე შემდეგ. Stefan Martos Pitanet, Stigma, Pilgrim, Stigma, Sexamus, and Marta with Polishman, Sazavador, Sharsabu Stigma, Dara, Stigmas, congratulate Artich Cook is in Hayden. Trestra with Stigma is only a country, Samushau, Sexamushau. The impact is from the sort of analyze Vulia, Sexamushau, Garco, Gambia, Bulletin, Sharsabu Stigma, Kalis Rolig and Roger Quared, Art and Fleva, and Stromis. Records data, Kali records, Meugle, the Sashem, the Ganui Motron, Larpasu Hopsta, Ragats, Kutwit, Sakmuri Kalabi, Karikuni, and Homos as a good of Eden. Stored the Paul Sayaraman's father, the tourist at a short organization with Mature Amnesty International, so brought from Inalizeba, the criminalizeba, Mistalian Argniadak, Simisusra. Magram, Jose Upira Tashem Toshi, Mokalake, Bistromlevi sexual, Momsakura Setsever, Matu Plebis, that's was Saham Tipoch, or Groke Bess, it's interesting. Ourselves TPM Kamisasa that's the model of Taisheba, Idwali Mamsahura with Darish, Jabba Sex Mushaki. There are training real world sets, Jarima Seconda Vareva, Sex Mushaki, Magamashela, because we are a special Econ the Vareva, Siskli Samar Labu, Asukus Kalovas. I should have a Sartashoris or recommend that tips, Magalet Sido, Gairos. Kaltaman Mart discriminates his Armor Cruz community, recommended she molds other Sahamsi perps. Rom Inshant Horse to Sex Mushaks are sourced from Lack of the Sex Mushauti, Masuna Mietes, Shazel Boba, the alternative, Uzuna Kapilim, the Sahamsi Kapitan, Rom Shedlos, Kapari, Samushauti, Tavis China, Sakhadad, when I'm recommended it with the Revisatory, I'm recommended it Sakatos Tower, but at Mimart House. Yes, I think I recommended Axeneta, Haro recommended Sevia, Taurobas Mimartaus, my grammar, Tetum Tower Institute, Melis Tauroba Shedis, Shinagan Sakmeta Samiston, or Melis Takum de Barabas Shedis, Miss Gaussi Tipi Sakmianubis, Controli, Aritsua, Matimote Sigabas. I interest Ra, Cheva Mietzit, Am Taskunis of Amklevish Shemdek, Radis is Zirita the aspect, Azetsuna Gama, Hulos, Kura Treba, Sahemsipo. No, Sammy Mimartro, Taris Kulavashi, Dana Hotkit, as guys know it, as recommended Zabi, Pirochi, Boston Accent, Dowd, Shinaka Samis, and Tower, Robert Rudenda, Sartre Summer Club, then Towery Principal, but the recommended Sartre Mimartula Baris is from Sachiroka, Travis Kadams at the bar, Mishmus at the Hotan, the Bowshire, which the training Gabi, Romitz, Moitaus, intersexual discrimination, Arsta, Marsajlobs, Hans of Zombies, in Marsajlobs, Hans of Zombies, had me barriers from the Tats of the Bia Homes, a Kunjaka, Africa Shimdom, Trunk Kanyasham Hobby, or the Tats Organosan Shamabi Ambobanum, to Mogmarta, and his initial Mok and Regi, there was Mogram Shisham Horoship, Problem Arist or Distrum. Very tough, Sex Mushaks, Mimartos, Amatu, and Mutra, Realuria, is recommended Sevi, Romesses, Twin Gatsem, from practical shit of Shesule, Tatir, Kitkos, as Dowel, Matevna, Amitagev, Shudobabit, Scientists or Gardam, Satkum, Zanet, Stigmish, Sahabat, Romelit, Sazuga, Bashit, Arsebos, that with some Samartam Savorganobis, Shades Lebaikos, legitimacy. Okay, but I know I'm going to say that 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 I
თუ აღარ იქნება ეს მუხლი, სექსმოსებს აღარ ექნებათ მოლოდინი იმისა, რომ ისინი დაექონდებარებიან ჯარიმას და უფრო თავისუფლად დაუჯუკრებლივ მიმართავენ უწყე სასამართლოს უწყებებს. ამას სამართლებრივ ჩვენ მიმართ სახალხო დამცველსაც და მიმართ საკონსტიტუციო სასამართლოსაც და ამის სარჩელი, რომ ამოღებული იქნას ეს მუხლი კანონმდებლობიდან, თუ ასე მოხდება, როგორც აღნიშნავდა, გაგულდება ოფიციალის მისვლა შესაძლებლის უწყებებს და მიმართვენება გაიზრდება და იზრდება სტიგმის დაძლევის პროცესიც. რა შეეხება სხვა ადამიანების ფსიქოლოგების და სოციოლოგების ჩართულობას ამ პროცესებში, ჩემი აზრით და ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც აღინიშნა, თუნდაც აღნიშნული კვლევის მოზადების პროცესში ან ამ პროექტში, რომელიც უკან მესამე წელია ხორციელდება და რომელშიც თაია მარტო არ არის და სათემო ორგანიზაციასთან ერთად ოპერირებს, რომ არა მათი მონაწილეობა ძალიან რთული იქნებოდა სექსმუშაკების ნდობის მოპოვება და თუ ხა დასჭერდა ორი წელი, დასჭერდებოდა ბევრად მეტი დრო. ამიტომ რომ ეს აუცილებელია. და ასევე კიდე ერთი შეკითხვა გამიჩნდა, საინტერესოა რამდენად რეალურად მიგაჩნიათ და რამდენად შეცვლის მდგომარეობას საქართველოში სასიკეთოდ, რომ ზოგადად საქართველოში ბოლო პერიოდში ლეგალიზება ძალიან აქტიურად ისმის მარიხუანას, ასე შემდეგ ნარკოტიკების, რამდენად შესაძლებელია, რომ სექსუალური მომსახურების ლეგალიზებაც გახდეს ლეგალური და ამ ლეგალიზაციამ მოახდინოს მაგალითად ამ სფეროს, კონკრეტულად ამ სფეროს გაუმჯობესება და ის დამოკიდებულება, რომელიც დღეს აქვს სახელმწიფოს და კონკრეტულად სამართალდამცავებს, იქნეს შემცირებული თუნდაც მინიმუმამდე დაყვანილი. აი ეს კვლევის შედეგები თუ იქნება ამ ყველაფრის საწყისი. საინტერესოა. და ხომ არ იყო ხო ეს კვლევა იმისთვის გაკეთებული, რომ რაღაც პირველი ნაბიჯები იყოს გადადგმული აქეთ? არა, ასე არ ყოფილა. ლეგალიზებაზე ჩვენ არ საუბრობთ და არ გვარის დღესდღეობით ეს მოთხოვნა, ის რომ აღნიშნული ქმედება იყოს ლეგალიზებული, გამომდინარე სოციალურ ოფიციალებს ინტერესებდნენ. ბენეფიციარები, რომელთაც ვესაუბრეთ, მათი 80% საუბრობს, რომ ლეგალიზაცია მათთვის არ არის მიზანი, განემატათ მათ ლეგალიზაციის მნიშვნელობა და საუბრობენ იმაზე, რომ მათთვის საერთოდ ყოფილი მნიშვნელოვანია, რომ მათი სტატუსი არ განმშვნელდეს, ანუ ისინი არ იყვნენ იდენტიფიცირებადი როგორც სექსმუშაკები და ამას გარდა არც ორ თან გადასახადების გადახდა გარკვეული. გარდა ამისა, დღესდღეობით ლეგალიზება არ არის უპრიანი მოდელი, რადგან ის გამოიწვევს ტიპობრივად იატაკქვეშეთის სექსმუშაკების გაჩენას, ანუ გარკვეული კატეგორია, რომელიც არის ყველაზე მოწყვლადი დღესდღეობით ქუჩის სექსმუშაკები, ვერ დაყოფილებენ იმ კრიტერიუმებს და სავალდებულო კრიტერიუმებს, რომელთაც ლეგალიზაცია დააწესებს და ამიტომ პრობლემა უფრო გაღრმავდება ამ ადამიანებისთვის და უფრო უარეს მდგომარეობაში ჩავარდებიან, ვინც დღეს არიან. ამიტომ ჩვენ დღეს არ ვსაუბრობთ ლეგალიზაციაზე, ხანდახან მინდა თქვა, ჩვენ ვსაუბრობთ დეპენალიზებაზე, იმ 1972 წლის ამოღებაზე კანონმდებლობიდან, რომელიც დღესდღეობით ქვეყნდება.